ხელსა გაშულმა საერთო მოინახულა და განხორციელებული ინფრასტრუქტურული პროექტები დაათვალიერა პრეზიდენტმა ყურადღება საქართველოს ტურისტული ზონების განვითარებაზე გაამახვილა. სააგაშვილის განცხადებით კეთდება ბორჯომი, ახალციხე, აბასთუმანი, წყალტუბო, სოლორი, რაჭაში, შაორი, შოვი და უწერა. როგორც პრეზიდენტმა აღნიშნა, ამით კურორტების რკალი შეიკრება. ქვეყნის პირველი პირის განცხადებით ეს ყველაფერი მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომი უნდა იყოს. მერე მოდივართ ახალციხე როგორ გაკეთდა ხეთ. ხო და ესე ვაკეთებ ხე სამ სულორს რავანში, წყალტუბოს, აბასთუმანს, სამტრედიაში ძალიან მაგარი ბალნეოლოგიური კურორტი, მერე უგზე მოთავდივართ შაორი, შოვი უწერა და უგორ კალი შეიკრება კურორტებს. თან აქედან გზე და ხოიც პედაბი გადადიხართ აბასთუმანში 15 კილომეტრი. ესე ცილამაზე შვეიცარიაში არ მინდა. ეხა მთავარია რომ მაგას ვეძახოთ რომ ყველა ფენის ადამიანს რაღაცა, იმიტომ იმდე სხვადასხვა დონის სასწაულებო და გაკეთებს რომ ყველასთვის უნდა იყოს ხელმისაწვდომი. ესეც ბორჯომიც, აბასთუმანს მანიც წყალტუბოთ. ესე იგი ძველი დარჩა აქ საირმეში არარეფორმირებული მარტო ეს. ყველაფერი დარჩენია აქ 21 საუკუნე.